მამების შემთხვევაში როგორ არის ხოლმე იცით რომ თან ასაკიანებს რო ჩავწერთ ვისაც უკვე ბაბუობა გამოცდილი აქვს ბაბუობა უფრო ტკბილიაო და უფრო სხვანაირიაო და დედის და ბებიის შემთხვევაში როგორ არის ბებიის შემთხვევაშიც ეგრეა ბები არის დიდი სიყვარული შვილიშვილების და ნაკლები პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა მაინც მშობლებს აქვთ უფრო მეტად აღებული, თუმცა ბებიებსაც გვაქვს რა თქმა უნდა და ვზრუნავთ, ამიტომ შეგრძნების დონეზე უფრო ისეთია, სასიამოვნო და უფრო მეც სიყვარულს მოიცავს. ბებია ძალიან ტკბილია და ალბათ ათამამებთ კიდეც. მშობლები თვლიან რომ რაღაცებში ვათამამებ, მაგრამ არა ზომიერად არ მგონია, მაგრამ ურთიერთპატივისცემა გვაქვს ბებიას და შვილიშვილებს. ალბათ ყველა მშობელს ეგრე გონია რომ ბებია ათამამებს, არა და ბებიას უნდა რომ მაქსიმალურად მოიგოს. კარგად რომ იყვნენ ეს გვინდა, უბრალოდ ასიამოვნოდ გვინდა. აუცილებლად კარგად და ჭამლის. ჭამას არ უჩევიან, ამიტომ მაგაზე გართულებები არა გვაქვს, მაგრამ აი მეცადინეობას რაც შეეხება და ძირითადად მე მიწევს ხოლმე მუსიკის, ანუ მუსიკალურ სკოლაში დადიან ესეთ სპეციფიური სკოლა არის, სადაც ქართულთან ერთად მეორე გაკვეთილი შეიძლება სოლფეჯიო ქონდეთ, ან ესეთი 10 წლედის ტიპის სკოლა არის. ამიტომ აუცილებელი კომპონენტია, რომ მუსიკა უნდა ისწავლებოდეს და ამ მუსიკის ხელმძღვანელობას მე უწევ, რა თქმა უნდა, ამიტომ დატვირთულად ჩართულები ვართ ამ ამბავში და ზოგჯერ ეხალისებათ, ზოგჯერ არ ეხალისებათ და ყოველ შემთხვევაში საქმეს აკეთებ. სოლფეჯიო ეხლა როგორ არ მიყვარდა სოლფეჯიო? მე არც ვისწავლია. მუსლიტერატურა ძალიან საინტერესოა. აი ესეთია თუ გაუგებ, სხვათა უფროსი ბიჭი არის, ჯერ ბიჭთან დავიწყე და მერე გოგოსთან და აი ბიჭთან რო დავიწყე თავიდან თითქოს გაუჭირდა, მაგრამ აი რაღაც მათემატიკასთან არის კავშირში და ალღორო აუღო, მერე უკვე პირიქით თვითონვე მოწონდა, რომ აი აგნებდა რაღაცებს და ხვდებოდა ზუსტად ის რაც საჭირო იყო და დღეს უკვე თავისით სოლფეჯიოს მე იმას აღარ ვამეცადინებ, თავისით აკეთებს ყველაფერს ხვდება და გოგოს მეხმარება ჭირდება ჯერ.